ცდილობთ ძვიანი კატებიდან ძაღლები უნდა დავაცხოთ ყოველდღიურად, რადგან ბეწვი ვერ მოითხოვს და არ აიფუტოს, უნდა გავგეჯოთ ხშირად და გავუკეთოთ ჯიშთან შესაბამისი ვარცხნილობები. ძაღლების დაბანა შეიძლება მაქსიმუმ წელიწადში 6 ჯერ, კატების დაბანა არ არის საჭირო, თუ არ მოითხოვს საჭიროება, ან თვითონ ისთავებენ თავს. დაბანის დროს ყოველდღევით უნდა ვიყოთ რო ყურებში და თვალებში არ შევიდეთ წყალი. შამპუნი შეიძლება იყოს სხვადასხვა დანიშნულების, მაგალითად სოკოს საწინააღმდეგო, ფეტის საწინააღმდეგო, თეთრი ძაღლების სპეციალურად ლურჯი შამპუნი, ანტიპარაზიტული და ასე შემდეგ. დაბანის შემდეგ კარგად უნდა გამომშალოთ ცხოველი, გამოუწმინოთ ყურები, ამოვაყუოთ ყურებიდან ბეწვი თუ საჭირო იქნება და დავაჭრეთ ფრჩხილები იმ შემთხვევაში, თუ ცხოველი ეზოში სეირნობისას ვერ იწვრთნებს თავისი ფრჩხილებს. კატების და ძაღლების მოვლისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ბეწვის მოვლა, რადგან ჩვენ ამით მხოლოდ ვიზუალურ მხარეზე აღვზრუნავთ, ვზრუნავთ იმას, რომ თავიდან ავიცილოთ ბევრი კანის დაავადება, ბეწვის ჩვენა, ბეწვის ხარისხის გაფუჭება და ასე შემდეგ.